ვფიქრობ, რომ ჩვენ აი ეს ჭრილობა, რაც აფხაზეთმა დაგიტოვა, იმას მიძინების საშუალება არ უნდა მისცე. ის მიდმობად უნდა უჩხეკინო, უნდა გააღვიძო. მარტო იმათის კი არა, ვინც აფხაზეთი გამოიარა. მთელმა საქართველომ უნდა იცოდეს, რომ აფხაზეთი შენი ტკივილია. შენი საკუთარი ტკივილია. ეს შენი მოსანელებელი ტკივილია. შენი გამოსასწორებელი შეცდომაა, რაც შენ ეხლა ხო ვერ ან ვერ იტყვის, რომ ჩვენ შეცდომა არ დავუშვით. იმათ როგორც იმათ, ისე ჩვენ დავუშვით შეცდომა რა. ჩვენ 90 წლებიდან კი არ უნდა დავიწყოთ აფხაზეთის გაუცხოებისა. უფრო ადრედან 70-იან წლებიდან უნდა დაიწყოთ, როცა მე ჯერ კიდევ 30 წლის ვიყავი. მაშინ დაიწყო აფხაზეთზე საუბარი, მაშინ ამოვიდა პირველი კვამლი, ვოლი და ჩვენ ამას ცეცხლად გაჩენის საშუალება მივეცით ჩვენი ყურწადებულობის გამო. პირველი კვამლი სანამ ცეცხლად დაენთებოდა, ეს უნდა მაშინ უნდა მიგვეხედა. როცა საუბრობ აფხაზეთზე, უნდა ისაუბრო აი როგორც საკუთარ რაიონზე ისაუბრებ, შენს მთიანეთზე ისაუბრებ, შენს ქვეყანაზე ისაუბრებ. აფხაზეთი უფრო იცი რომ უფრო გინდა რომ აი სულ ეხლა ჩემთვის ვფიქრობდი რომ მოდიოდი ჩემთან. გადავხედე მე-19 საუკუნეს და დავიწყე ალექსანდრ ორბელიანიდან გავივლე შერვაშიძემდე, გიორგი შერვაშიძემდე, ბაგრატ შინკუბამდე. მე-19 საუკუნემ ენერგია გამოგვაცალა, ყველა დიდი კაცი დაიბადა, ეროვნულად მოაზროვნე კაცი დაიბადა მე-19 საუკუნეში. შერვაშიძე რო ცოცხალი ყოფილიყო გიორგი შერვაშიძე, ბაგრატ შინკუბა, ეს აი მწერლები, აი ესე რომ ცოცხლები ყოფილიყვნენ, ამას არ მოვემკიდით. მაგრამ იმ საუკუნეში დავიხარჯე თუ კი რამ დასახარჯი გქონდა და აქ ეს მერე გახსენდება ილიასის მარადიული ლექსი ქართველი კაცისთვის სენი რო არის, ო ღმერთო ჩემო სულ ძილი ძილი რო მეგორსას მე გაღვიძება. ჩვენ მუდამ ამ მდგომარეობაში ვართ. ვიღვიძებთ მაშინ, როცა უკვე საშველი აღარ არის. უკვე ყველაფერი გამოსასწორებელი გაქვს ეხლა ხელმეორებთ ის ურთიერთობები ხელმეორედ უნდა აღვადგინოთ აფხაზებთან. ისინი ჩვენზე ნაკლები ხალხი არ არიან. ჩვენზე შეიძლება ჩვენზე უკეთესინიც არიან და ჩვენზე უკეთესად ვინც დარჩა იქ, ჩვენზე უკეთესად ტკივა და განიცდიან ამას, რომ ასე შორს ასე გვიხდება ერთმანეთთან, ასე მალულად მისვლა და მალულად გამოსვლა ერთ აფხაზეთი. აფხაზეთი არ უნდა დაავიწყოთ. აი უფრო აქტიური უნდა იყოს, უფრო ხშირად უნდა ვსაუბრობდეთ აფხაზეთზე. მარტო თქვენი ეს ტელევიზია კი არა. ყველა არხი, ყველა ტელევიზია უნდა გახსენებდეს აფხაზეთს, უნდა გიკაკუნონ ტვინში, რომ აფხაზეთი შენი ტკივილია. და აი თვითონ იმათთან უნდა გქონდეთ იქ მაცხოვრებლებთან, ვინც იქ იმ გმირებთან, იმ ვაჟკაცებთან იქ ცხოვრობს. იმათთან უნდა გქონდეთ სულ ურთიერთობა. იმასთან ეხლა ახლა აი ახალგაზრდა პოეტი აფხაზეთიდან ჩამოდის ხოლმე ძალიან ხშირად და ძალიან ხშირად ხვდებით ერთმანეთს. ამ რო ჩამოდის იმედი ჩამოაქვს. რომ აფხაზეთი გაიჩუჩუნებს, აფხაზეთი ცოცხლდება. ცოცხლდება ეს რაც აქამდე წინ მიძინებული იყო და ნელ-ნელა, მაგრამ არ უნდა დააჩქარო პროცესი. ის თვითონ უნდა გაღვიძო, თვითონ არ უნდა, იმიტომ ეს როგორც კი ამას დააჩქარებ, მაშინე გამოგიჩნდება დამნახავი და ჩაგექ რა მოგვწევს გასაქანზე. მე მგონი რომ არც ერთი ამ მხარესა აქ ეხლა მაინც და ძალიან უნდა იყოს რა სიამოვნები რა დღეს ხდება იქით, არა? აფხაზეთმა რო რატომ დაკარგოს თავისი კულტურა? აი ხო ვერ არავის არ გავს არც ის აფხაზური ცეკვა. აფხაზური სიმღერა ხო არ გავს იქითა მხარის სიმღერას არც ცეკვას. აფხაზია ისე მსუბუქად ხო არა იქაური კაცი, როგორც ის აფხაზი ადის, თუნდაც ქართველი ადის ჰაერში ცეკვის დროს. შენ. აი ეს გამორჩეული ხარ და გამიტომ გებჯის ეს მთელი სამყარო, ამიტომ მოგეტრიალე და შენი ამიტომ უნდა შენი განადგურება. აი ჩვენ აქ უნდა შევძლოთ, აი თვითონ ჯერ აქ უნდა გავერთიანდეთ. ჯერ აქ უნდა გავიგოთ რა გვინდა. როგორი გვინდა. როგორი გვინდა ქვეყანა, როგორი გვინდა. შენი აი როგორი ურთიერთობა გინდა? წასაყვედრებელი გინდა რომ წააყვედრო, ან იმან წამოგაყვედროს? ასეთ ურთიერთობისთვის არა. არა არაფერ არ მოგვცემს საშუალებას, რომ ჩვენ აფხაზეთი დავებრუნოთ. ყოველთვის გაგახსენდება ვაჟა. თავ რო დაიწვევიან, ეს ერთი სტროფა დაიმახსოვრე, რომ ხარს უგევარნა იალაღარს რქით მიწასა ვჩხოვრობ ვუბნებ ღმერთო სამშობლო მიცოცხლე მძინარიც ამას ვუბნებ. მარტო ის კი არ მიცოცხლე, ღმერთო აფხაზეთი მიცოცხლე, ღმერთო ჩხინელა-სამაჩაბლო მიცოცხლე, ღმერთო მარტო ეს ქართლი და კახეთი მიცოცხლე არა. სამშობლო მიცოცხლე. აი სამშობლოში უნდა მოიაზრო აფხაზეთი. სამშობლოში უნდა დაინახონ აფხაზებმა თავიანთი ეს ღირსების დაბრუნება. რაც ეხლა არ ვერავინ ვერ დამარწმუნებს, ეს იმის ყველა ღირსება შელახულია, მეც და ისიც. ასეთი ლექსს წავეკითხავ. დედაკაცებში გადასახლდა მამათა სული. მამაკაცებში დედაკაცის სული დასახლდა. ჩირქი მოადგა თალხი ჩრდილი სიცოცხლის სურვილს, ბნელ ხეობაში მიტოვებულს გავარ ნატაძრალს. ვეღარც გადაღრღნეს ვიბაგუნებ მარჯვენას მკერდზე, თავი მოვიკლა, არ მიტოვებს დროს სხვა არჩევანს. ქართვლის დედებო, საქართველო შეიდგით მხრებზე, რადგან კაცებმა უარი თქვით გადასარჩენად. დედა გვჭირდება. ქართლის დედაშვილ. ქართველი ქალი გვჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ სამშობლოს არ ვეძახით, დედა სამშობლოს ვეძახით. ენას არ ვეძახით, დედა ენას ვეძახით. თუ დედა ღვთისმშობელს ვეძახით. აი ეს ჩვენ ქართველმა ქალმა უნდა ქართველმა ქალმა უნდა იაქტიუროს. ქართველმა დედამ უნდა იაქტიუროს. ასეთი მებრძოლი ქართველი დედები გვჭირდება და ქალები გვჭირდება. რა დიდი დროღა მე დამსვა და მინდა რომ აფხაზეთში აი იქიდან დავინახო. სულ ბოლოდან იქიდან შემოვიდე. აქედან კი არა, იქიდან გამოვიარო თავიდან ბოლომდე. და როგორც ილიამ ბზანა ვიყარ და სამეგრელოში იყო და საქართველო ნახე, აი მე რო ჩავედი იქ ვნახო და სამეგრელოში იქ აფხაზეთში და ვთქვა რომ საქართველო სანახავი მქონია..